10,000 დოლარი ლაგოდეხის ნაკრძალისთვის საგრანტო ხელშეკრულებას დაცული ტერიტორიების სააგენტოს, პროგრედიტ ბანკისა და კავკასიის ბუნების ფონდის წარმომადგენლებმა მოაწერეს ხელი. თანხა ლაგოდეხის ნაკრძალის ადმინისტრაციული და საოპერაციო ხარჯებისთვის არის განკუთვნილი და ამის მიზანი ნაკრძალის გაძლიერებაა. პარალელურად დაცულ ტერიტორიაზე პროგრედიტ ბანკის თანამშრომლებმა დასუფთავების აქციაც მოაწყეს. ბანკმა ეროვნული ნაკრძალისთვის თანხა უკვე მეორედ გამოყო. მოხარული ვარ, რომ ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას ნაკრძალის რეაბილიტაციაში. დარწმუნებული ვარ, რომ ვიზიტორები ყოველთვის აღფრთოვანდებიან ლაგოდეხის დაცული ტერიტორიის სილამაზით. მეორე წელი, რაც კავკასიის ბუნების ცენტრი ლაგოდეხის ნაკრძალს ეხმარება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში კერძო ბიზნესი ასეთი ტიპის დაფინანსებებს ახორციელებს. აღნიშნული თანხები მიმართული იქნება ლაგოდეხის ნაკრძალის დაცვის გაძლიერებისთვის და ასევე ეკოტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისთვის.